ამ ქვეყანაზე არაფერი წმინდას რომ არ tỏებენ თუ ატყობთ თქვენ. ვიღაცას გონია რომ მაგალითად კაცი ხავს რომ მოიყვანს და წილოს რომ ის ხალი ხალიშვილად ჩაბარდეს მას და სუს რომ ის ის ადამიანი რომელიც გახდება მისი წოლი იყოს სუფთა ანკარო ანკარა წაროსავით. აქ эхა калишвило비스 ინსტიტუტზე როდესაც არის საოგური და საქართველო აბგზე ეს ის კი არ არის მანდამაიც რომ რაღაცა აი ამ ამ მიმართულებით და ამ პრიზმით შეხედოს ადამიანმა აქ უბრალოდ ის არის რომ ადამიანს უნდა რომ მისი მეორე ნახევარი იყოს ის ადამიანი რომელიც გახდება ამ мамаკაცისთვის პირველი რომ ეს ადამიანი არ იქნება სხვადასხვა სარეცელებზე ნამყოფი და ეს არის მისი გარკვეული სურვილი და ეს არის სა ებით ბუნებრივი კარგად მოიხსენებათ რომ აი ქართული ცეკვაც კი რო ავიღოთ კაცი და კალი ერთმანეთს არ ეხება ძალიან გარკვეული რადიუსი არის დისტანცია არის რომ აი ყელაფერში არის დაცული გარკვეული რაღაცა ჩარчо არ შეიძლება ხალსა და კაჩორის იყოს ყელაფერი ისე როგორც აი ესე თავაზობს დასავლეთი და ის ქალიშვილობის ინსტიტუტი რომელიც საქართველოსი იმიტომ კი არ იყო რომ ანდამე საქალწული აფკი ის ზეკონდა ვინმე საქართველოს არა მე იმიტომ იყო რომ ზუსტადაც პირველი ყოფილიყო ადამიანი გარყწილი არ ჩაბარებოდა მამაკაცს დიახ გარყწილი მე მაგალითად ვფიქრობ რომ თითეული ქართული ოჯახი უნდა შეექდას აი ამ ბაზაზე და ეხა ვიღაცა რო ამას გოიმობასა და კაჯობას ვთვითონ არის თავად კაჯი და გოიმი დიახ ეს არის ქრისტიანული ვამცირო ადამიანს რომელსაც სულშ რომ თავისი მეორე მომავალი მეუღლე რომელიც მას ეყოლება იყოს არავისთან ნამყოფი და არ ესე იგი სხვადასხვა საརეცელებსზე არ იყოს ნამყოფი აკ რა არის მაინტერესებს ამაში ცუდი რა არის ამაში ცუდი და ესენი გვეულებიან რომ რატო რატო უნდა იყოსო ესეო რა რა პრობლემა არისო ქეთის პრობლემა არც ის არის რომ მაგალითად ტრუსიკით გაიაროთ ქუჩაში. ქეთის პრობლემა არ არის რომ მაგალითად ქუჩაში დემონსტრაციულად სექსუალური აქტი ჩაატაროთ. ქეთის პრობლემა არ არის 10ჯერ თუ გათხოვდები. ქეთის პრობლემა არ არის კაცი-კაცთან დაძვება თუ ქალი-ქალთან დაძვება, მაგრამ ქრისტიანისთვის ეს არის პრობლემა, ჩემო მეგობრებო და ამიტომ ამას ვერ გაიგებს ესეთი ბაბუცა პატარა იუბისტაერი ადამიანები. თბილისიც და რეგიონებშიც, აი, ოჯახების მიხედვით, მათი მათი ოჯახური ტრადიციების მიხედვით, აა, ნიშნელოვნად განსხვავდება მდგომარეობა. დღემდე სერიოზული პრობლემაა ეს რაღაც ჯერ ხო წარმოგენა არა აქვთ, რას ნიშნავს ეს ქალწულობა, იმიტომ რომ ზუსტად არიციან რა არის, როგორ არის, როგორ გამოვលინდება, როგორ უნდა მიხნენ, თუ საერთოდ უნდა მიხნენ, თუ არა, ხო? და ამიტომ საკმაოდ ბევრი სერიოზული დანაშაულები ხდება ხოლმე ამასთან დაკავშირებითაც და აი ეს რატომ მომწონს მე აი ეს ზოგადად აი ქალწულობის დადგენის აკრძალვა, იმიტომ რომ კალსეს არ ჭირდება. ყველა ქალმა შესანიშნავად იცის, ეს მისთვის პირველი სექსუალური გამოცდილებაა, თუ არ არის. მას არ ჭირდება ცნობა ამისთვის მან ის ძალიან კარგად იცის და თუ ცნობას ის იღებს, ის ცნობას იღებს, იმიტომ რომ მას აიზულებენ და ამტკიცოს თავისი კალკულობა და ეს თავიდან ბოლომდე არის დაამამცირებელი და შეურაცხმყოფელი პროცესი და ეს არის ერდგვარი ძალადობა. აი ხო ხედავთ თქვენ დაგვცინის კიდევაც რო რომელი საუკუნია rato una მოითხოვოს მამაკაცმაო ესე იგი მიმიდანო რა ქვია გარკვეული დაწესებლებიდან კალკულობის დამადასტურებელი დოკუმენტებიო არა მოდი ახლა გავხსნა გავხსენით მაშინ ის ჭრაკერვის სამსახურები ივაკუზანოვას როაქვს ძალიან დიდი მუშაობა როდესაც მედია ქალიშვილები და სახელმწიფო აპკის აღდგენას აკეთებენ რა თუ აკეთებენ მაშინ თუ არ ცხვენიათ ამისი აი რატო იმ დღეს გამოვიდა ივა კუზანოვა და იმდენის სამმუშაო მაქრო ეს რა ვიცი ვერაუდივარო მე ამასო რომ გოგონები მოდიან და აი რატო იწებენ მაშინ ეს ქალბატონები აი ამ დიდი ტყვილი თავიანთი ოჯახის შეკ დას. თუ ხარ ესეთი რატო იკეთებ ამ ოპერაციას მაშინ. იმითო იკეთებ რომ იმ мамаკაცს აქვს ესეთი სურვილი რომ ქალიშვილი ჩაბარდეს მას. და მაშინ მაინტერესებს ნუ გაწახვალ და ნუ გაიკეთებ ოპერაციას. და ეს არა ქრისტიანულად სწორედ ესეა რომ ქალიშვილი უნდა ჩაბარდეს, დიახ იტომ რომ არავის ნადუღნი და არავის ლოგიში ნათრევი ხალი არავის არ წირდება. გესმით? და ეხლა ვიღაცას აქვს შურილი, კი ბატონო, რომ მოიყვანოს. ეხლა მე იმას კი არ ვიზახი, რომ სიყვარული ეხლა ისეთი რამეა, რომ შეიძლება ადამიანს მეორეჯერ და მესამეჯერაც გათხოვდეს, მე იმას არ ვლაპარაკობ, მაგრამ ყოལ་ადამიანს აქვს თავისი მოთხოვნები. ზოგს ესეთი უნდა, მაგრამ ის მოთხოვნა რომ ადამიანს მაგალითად უნდა რომ ცოლად მოიყვანოს ქალიშვილი, ეს არ არის გლე გოიმობა და გლე ხობა. იმიტომ რომ ქრისტიანულად როდესაც ოჯახები იქნება, სწორედ ასეთი ოჯახები უნდა შეიქმნას. sorted ai ეს არის მიდგომა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ეხლა მეორეჯერ გათხოვილი ქალბატონი ჯვარი არ უნდა დაწეროს ეკლესია მე ესე ახდენ და ის სურვილი რომ ადამიანს კონდეს ისეთ ქალთან ურთიერთობა რომელიც ასჯერ არ არის გათხოვილი მე არ ვიცი ეს რა რა არის გასაკვირი ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ დღეს ვისი არის ეს ყველაფერი შემოსული ჩვენთან რო თვითონაც არაფერი მე გამიგი ახლა აი ერთხელ გათხოვდი ორჯერ გათხოვდი სამჯერ მაგრამ ოთხჯერ გათხოვება უკვე ბოზობაა ჩემი აზრით და ეხლა რა ნამდვილად არავის არຊუსო რომ ბოზი ყავდეს სახში ცოლად. და ეხლა ეს აი ამ ტრინგაყინული ფემინისტურ ზონდერ ჯგუფებイスთვის რა თქმა უნდა ეს არის მიუღებელი, მაგრამ ყოლა ადამიანს ხო აქვს თავისი გარკვეული წილად მოთხოვნები და გარკვეული თავისი სოფხედველობა, ხო? და რატო ჩვენ გვაბულიგებთ მაშინ? თქვენ ხო გიდანდთ რომ ცხრაჯერ და 10ჯერ იყოთ პარტიორი გამოიცვალოთ? და მე მე ამას ეძახიან ამ ყოლაფერს იმას როიცით რა არის ჯელ ხო სექსუალურად უნდა შეეწყონ ადამიანები ერთმანეთს და მე მე უნდა გაყვეს ხალი კაც აი თქვა პირველ იმას ვერ შეეწყო მეორე ჯერ ვერ შეეწყო მესამე ჯერ ვერ შეეწყო და ესე შეჯყობა შეჯყობაში ერთი 100 პარტნიორი გამოიცवला ამას ესე იგი ნორმალური ყვია ყოლაფერს ნორმალობაა ეს ყოლაფერი ეხლა თქვენ ისეთი აი ამ თანამედროვე მაგალითად აი ამ ახალგაზრდებს რომლებსაც ტელევიზორში არიან დაკავებული სექსი და არის ესეთი გადაცემები უყვართ ჩვენ ტელესიმცეში მათვის ეგ პრობლემა არ არის